ერთ აკადემიაში ბერძნული მითოლოგიის სალექციო კურსი მოიცავს ყველაფერს სამყაროს წარმოშვებიდან, ღმერთების წარმოშვებიდან დაწყებული ტროის ომით და დიდი ოჯახების ამბებით დამთავრებული. აქ არის ყველაფერი, რაც შეეხება ბერძნულ მითოლოგიას. ეს არის ერთადერთი მითოლოგია მსოფლიოში, რომელსაც არ ახასიათებს მაგია და ამის გამო არის ძალიან პლასტიკური. ღმერთებს თავისი თავი უფრო უყვართ ვიდრე ჩვენ, ამიტომ არიან საინტერესონი და საერთოდ მინდა გითხრათ, რომ საფუძველთა საფუძველი აზროვნების, რა თქმა უნდა, არის მითოლოგია. მითოლოგია არის პირველი აზროვნება, ეს არ არის ხაპრები, ეს არ არის ასე ვთქვათ წარმოდგენები, ეს არის სამყაროს ახსნა, პირველი ახსნა და ამიტომ, როდესაც ადამიანი საერთოდ იწყებს აზროვნებას, მითოლოგიას უზარმაზარი მნიშვნელობა ენიჭება. ეს კურსი არის ყველასთვის, ვისაც აინტერესებს, განსაკუთრებით რა თქმა უნდა ახალგაზრდებისთვის, ვისთვისაც პირველი არის ზოგად აზროვნებასთან შეხება, ვინც აპირებს, რომ იაზროვნოს და ვინც აპირებს, რომ იმუშაოს ფილოლოგიის, ჰუმანიტარიის, ფილოსოფიის დარგებში და ამავე დროს იმათთვის, ვისაც უნდა რომ გამოვითარდეს წარმოსახვა და იმუშაოს ბიზნესის სფეროში.